ექსკლუზივი მუსიკ ბოქსის ეთერში. ინფორმაცია, რომელიც აქამდე არც ადგაჟღერებულა. ახალგაზრდა შემსრულებელი, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა რამოდენიმე წლის წინ გაიცნო, მომავალ კვირას ლოს-ანჟელესში, ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ სტუდიაში ახალი დუეტის ჩასაწერად მიემგზავრება. და აბა გამოიცანით, ვინაა კოლაბორაციის მეორე მონაწილე. ლაშა კიქსი თავისივე დაწერილ სიმღერაზე დუეტს რიანასთან წერს. ოპერტოფინი ძალიან ამეხმარა იმაში, რომ გაეზიარებინა სხვებისთვის ლოს-ანჟელესში ჩემი მუსიკა და ერთ-ერთი ჩემი ახალი ტრეკი, რომელიც ალბომში გამოდის, შემთხვევით მოისმინა რიანას პროდიუსერმა და გადაწყვიტა, რომ ამ სტილში რაღაც გავიკეთებინა ერთად. ჩვენს მაყურებელს ემახსოვრება, რომ ლაშა ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსია, რომლის ერთ-ერთი ტრეკიც გასულ წელს ცნობილი ფილმის „სტეპაპის ვარსკვლავმა“ რობერტ ჰოფმანმა შეიძინა და ვიდეო რგოლი „The Bangers“ გადაიღო. რობი ლაშას მონაცემებით მოიხიბლა და ამჯერად მუსიკოსის ჰოლივუდურ კარიერაზე ზრუნვაშიც ჩაერთო. სწორედ ჰოფმანის დამსახურებაა, რომ ლაშას რამოდენიმე სიმღერა ბარბადოსელი ლამაზმანის პროდიუსერმა კუქარელმა მოისმინა, რომელიც მუსიკალურ პროდიუსინგს ასევე ჯასტინ ბიბერს, აშერს, მერი ჯეი ბლაიჩს და ბევრ სხვა ცნობილ არტისტს უწევდა. I think we really captured some really special vocals for her on this album. This on ერთ-ერთი კიდევ დიდი ნაბიჯი არის ჩემთვის, ალბათ. და ამ კვირაში უკვე წავალ მე ლოს-ანჟელესში და ჩავწერთ ალბათ დუეტს. ჯერ არ ვიცი თარიღი, როდის მორჩებით ამას, big beat-ზე იქნება დარეალიზებული. და ნახოთ რა. მუსიკოსისგან ისიც შევიტყვეთ, რომ რიანა წელს საფხულში ბათუმში აპირებს ჩამოსვლას და სავარაუდოდ კონცერტი მისი ტურნეს ფარგლებში შევა. ინფორმაციას ჯერჯერობით ოფიციალურად არავინ ადასტურებს. ბარბადოსელი ვარსკვლავი ლაშა სკაიპითაც გაესაუბრა და ტრეკთან დაკავშირებით რჩევებიც მისცა. ლაშა ამერიკაში სასწავლებლად წასვლას დიდი ხანი გეგმავდა. იქ მუსიკალური კარიერის მიხედვა და ყველაფრის ნულიდან დაწყება უნდოდა. აღმოჩნდა, რომ იღბალი თითქმის 100%-ს ნიშნავს. ქართველი შემსრულებელი მომავალ კვირას დუეტს რიანა თან ჩაწერს. Yana Nevi. What up? Yeah, yeah, yeah. დღეს 1 აპრილია, მოწყობა ადვილია.